სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ამინ. ლოცვითა წინათა მამათა ჩვენთათა უფალო იესო ქრისტე, ღმერთო ჩვენო, შეგვიწყარენ ჩვენ. ამინ. დიდება ის შენდა ღმერთო ჩვენო, დიდება ის შენდა მეუფეო ზეცეთაო, ნუ გეშინის მცემულო, სულო ჭეშმარიტებისაო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა, საუნჯეო კეთილთაო, მომნიჭებულო ცხოვრებისაო, მოვედ და დაემკვიდრე ჩვენ შორის და წმინდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიცისა და აცხოვნენ სახიერო სულნი ჩვენი. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავ, შეგვიწყარენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავ, შეგვიწყარენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავ, შეგვიწყარენ ჩვენ. დიდებაი მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ყოვლა წმინდაო სამებაო, შეგვიწყარენ ჩვენ. უფალო გვიხსენ და გვილხინე ცოდათა ჩვენთაგან. მეუფეო შეგვინდე უშილოებაინ ჩვენი. წმინდაო მოიხილე და განკურნე უძლურებანი ჩვენი სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყარენ, უფალო შეგვიწყარენ, უფალო შეგვიწყარენ. დიდებაი მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევაი შენი, იყავნ ნებაი შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისაი მომე ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მივუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყვანებ ჩვენგან საცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. უფალო შეგვიწყარენ, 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 უფალო შეგვიწყალენ. დიდებაი მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მოვედით თაყვანი ვსცეთ მეუფესა ჩვენსა ღმერთსა. მოვედით თაყვანი ვსცეთ და შეურდეთ ქრისტესა მეუფესა ჩვენსა ღმერთსა. მოვედით თაყვანი ვსცეთ და შეურდეთ თვით ქრისტესა მეუფესა და ღმერთსა ჩვენსა. მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უშილოებაი ჩემი. უფრო ის გამბადე მე უშილოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უშილოებაი ჩემი მეუწყე და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე მყავ, რაითა გამმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესარა უშილოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემმან. რამე თუ ესარა ჭეშმარიტებაი შეიყვარე უშოინ და დაფარულნი სიბრძნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხურო მე უსუბითა და გამსმინდნე მე, გამბანო მე და უფრო ის თოვლისა გამსპეტაგნე. მასმინე მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველნი უშილოებანი ჩემნი ახოცენ. გული წმინდაი დაჰბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ გამაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვრებისა შენისაი და სულითა მთავრობისაითა დამამტკიცე მე. ვასწავლნე უშილოთა გზანი შენი და უხვთავინ შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სისხლთაგან ღმერთო, ღმერთო, ცხოვრებისა ჩემისაო, იხარებდეს ენაი ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო ბაგენი ჩემი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკვე თუმცა გენება მსხვერპი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არა გთნდეს, მსხვერპი ღვთისა არ სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოფს. კეთილი უყავ უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენნენ ზღუდენ იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპი სიმართლისაი, შესაწირავი და ყველად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდებაი მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, ალილუია, ალილუია. კანონად სარწმუნოებისა და ხატად სიმშვიდისა და მოძღვრად მახვისა ყო შენ ქრისტემან სამწყოისა შენისათვის ჭეშმარიტებით ამისთვისა მოიგე სიმდაბლითა სიმაღლე და სიგახაქითა სიმდიდრე. წმინდაო დიდო მღვდელმთავრო ნიკოლოზ ევედრე ქრისტესა ღმერთსა შეწყალებად სულთა ჩვენთათვის. გაქებთ ჩენ საყვარელო წმინდაო მღვდელმთავრო ნიკოლოზ, ზესთამძველო საკვირველთმოქმედო და უსათნოესო ქრისტესო, მრავალსასყილისა წყალობის მირონსა და საკურელებათა ზღვისათა სოფლისათვის მიმმადლებელო, ხოლო შენ ვითარცა გაქ უსკადნიერებაი წინაშე ღმრთისა, ყოველთა ჭირთაგან განგვანთავისუფლენ ჩვენ, რაითა და უსხრომელად გადიდებდეთ, გიხაროდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავრო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო, ყოვლად დიდებულო.. წინაისწარ სნარაი კეთილქნულებაი სულისა შენისაი ნეტარო ნიკოლოზ ქონებელი ეგე ქვეყნიურისა ბუნებისაი ანგელოზებრივითა სახითა გამოგაჩნან შენ ყოვლისა დაავადებულისა შემოქმედმან, ხოლო ჩვენ გვასწავლა შენ და მიმართ ესე გალობაი. გიხაროდენ დედის მცრითვე განწმენდილო, გიხაროდენ სრულო სიკეთეო, გიხაროდენ შობითა შენითა მშობელთა გამაკვირვებელო, გიხაროდენ სულიერისა ძალისა შობითვე გამომაჩნებელო, გიხაროდენ მტილო აღთქმულისა ქვეყანისაო, გიხაროდენ ყვავილო ღვთაებრივისა ნერგისაო, გიხაროდენ სათნო ვაზო ქრისტეს ვენახისაო, გიხაროდენ საკვირელებად მდინარეო ხეო იესოის სამოთხისაო, გიხაროდენ ყვავილო ედემშინა აღმომორჩებულო, გიხაროდენ მირონო ქრისტეს კეთილსუნელებისაო, გიხაროდენ ყოველთა სამამბათა გამაქარვებელო, გიხაროდენ სიხარულისა მომნიჭებელო, გიხაროდენ ბძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავრო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. შენგან მომდინარე მირონის მხილველნი სულითა და გულით ვნათლდებით ღვთივგამგრძნობილო და გაღიარებთ შენ წყაროდ საკვირველისა და ცხოველს ყოფილისა მირონისა, რომლითაცა ვითარცა ცხოველისა წყლითა აღავსებ სარწმუნოებით გალობელთა. ალილუია. გულის ხმა ჰყოფდი რაი გონება მიუწვდომელსა წმინდასა სამებასა. ნიკეას წმინდა მამათა თანამართვადიდებელი სარწმუნოების აღმსარებელი და მცველი, ძესა მამისა თანასწორად, თანა დაუსაბამოდ და თანა მოსაყდრედ აღიარებდი, ხოლო უგუნურებასა არიოზისასა ამხილებდი, ამისთვის ისწავეს მორწმუნეთა შენ და მიმართ ესე გალობაი. გიხაროდენ დიდებულო სვეტო ღვთისმსახურებისაო, გიხაროდენ მორწმუნეთა შესავედრებელო ქალაქო, გიხაროდენ მართლადიდებულობისა სიმტკიცეო, გიხაროდენ ღმერთ შემოსილო, გიხაროდენ მამისა თანასწორად ძისა მქადაგებელო, გიხაროდენ ეშმაკეულისა არიოზის წმინდისა კრებისაგან გამდევნელო, გიხაროდენ მამათა სასექადულო შვენიერებაო, გიხაროდენ ყოველთა ღვთივგამგრძნობელთა უბრძენესო, გიხაროდენ ცეცხლოვანთა სიტყვათა ნაკადულო, გიხაროდენ სამწყსოისა შენისა კეთილად დამწყსველო, გიხაროდენ რამ თუ შენ მიერ სარწმუნოებაი განემტკიცების, გიხაროდენ რამ თუ შენ მიერ მწვალებობაინ დაემხობიან, გიხაროდენ ბძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავრო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. ზეგარდმო შენდამი მონიჭებულითა ძალითა მწარედ ვნებულთა ცრემლი ყოველი აღხოცე ღმერთშემოსილო მამაო ნიკოლოზ, რამე თუ მშიერთ გამოუშდი გამომზრდელად ზღვათა შინა მყოფთ კეთილწარმართველად, სნეულთ მკურნალად და შემწედ ყოველთა მგალობელთა ღვთისა მიმართ. ალილუია. ზეციერითა და არამიწიერითა საგალობელითა საგალობელ ხარ შენ ჭეშმარიტად მამაო ნიკოლოზ, რამე თუ არ ძალუც ძესა ხორციელსა სიწმინდისა შენისა გამოთქმაი, გარნა ჩვენ სიყვარულითა შენითა ძლეულნი გიღაღადებთ. გიხაროდენ ხატო ცხოველთა და მწყემსთაო, გიხაროდენ წმინდაო გამბანელო სვინდისისაო, გიხაროდენ სათნოებათა რჩეულო ჭურო, გიხაროდენ განწმენდილო და პატიოსანო კარავო მადლისაო, გიხაროდენ ყოვლადბრწყინვალეო და ყოველთაგან შეყვარებულო ლამპარო, გიხაროდენ სხივოქროვანო უბიწოო ნათელო, გიხაროდენ ანგელოზთა ღირსეულო თანამზრახველო, გიხაროდენ კაცთა კეთილო მოძღვარო, გიხაროდენ მართლისა სარწმუნოებისა კანონო, გიხაროდენ ჭეშმარიტისა სიმშვიდისა სახეო, გიხაროდენ რამ თუ შენ მიერ ხორციელთა ვნებათა განვეშორებით, გიხაროდენ რამ თუ შენი ცულიერითა სიტყუებით აღვივსებით, გიხაროდენ ბძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავრო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. შემაშფოთებს მე სიმწირე გონებისა ჩემისაი, რამე თუ უღირსად ვაქებ საკვირველებათა შენთა ნეტარო ნიკოლოზ და არცა სხვათა ძალუც გამოთქმაი მათი, დაღა თუ მრავალნი მჭერ-მეტყველებდნენ და თქმუმად აღიძროდიან, ხოლო ჩვენ საკვირველად შენ შორის დიდებულსა ღმერთსა კადნიერად უგალობთ. ალილუია. მახლობელთაცა და შორიელთაცა ესმა სასწაულთა შენთა დიდებაი ღვთივგამგრძნობილო ნიკოლოზ, ვითარ ჰაერსა შინა მადლისა მიერ მსუბუქითა ფრთებითა მფრინავი შეეწევი ჭირვეულთა და მსწრაფლ იხსნი შენ და მიმართ გალობელთა. გიხაროდენ განქარვებაო მწუხარებისაო, გიხაროდენ მოღებაო მადლისაო, გიხაროდენ მეხსეულად ბოროთა გამდევნელო, გიხაროდენ სანატრელთა სახიერებათა დამნერგველო, გიხაროდენ ჭირთა შინა მყოფთა მსწრაფლ ნუგეშინის მცემელო, გიხაროდენ მაჭირვებელთა დამსჯელო, გიხაროდენ ღვთივ გარდა მომდინარე საკვირველებათა ზღვაო, გიხაროდენ ღვთივწერილო ფიცარო ქრისტეს მცნებისაო, გიხაროდენ დაცემულთა მტკიცე აღმადგინებელო, გიხაროდენ მართ მდგომარეთა ძლიერებაო, გიხაროდენ რამ თუ შენ მიერ ყოველნი სიცბილნი განშიშვდებიან, გიხაროდენ რამ თუ შენ მიერ ყოველნი სიმართლენი აღესრულებიან, გიხაროდენ ბძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავრო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. მძვინვარესა ზღვასა შინა ნავით მავალ წარწყმენდისათვის გამზადებულთ ღვთივმავალ ვარსკვლავად გამოვრჩდი. საკვირველთმოქმედო წმინდაო ნიკოლოზ, ოდეს მომწოდებელთა ხსნად მოევლინე და განაგდე გარშემო მფრინავ ეშმაკთა სიმრავლე, ნავის დანთქმისა გამზრახველი და ასწავლე მორწმუნეთა გალობა ღმრთისა მიმართ. ალილუია. სიღატაკისა გამო ბიწიერისა ცხოვრებისათვის გამზადებულთა ქალწულთა იხილეს გახაგთა მიმართ დიდი მოწყალება ის შენი, ყოვლად ნეტარო მამაო ნიკოლოზ. ოდეს მოხუცებულსა მშობელსა მათსა მალულად მიეც სამი გვადრუცი სავსე ოქროითა და განარიდე იგი ასულთა თვისთა თანა ცოდვით დაცემასა ამისთვის გესმის ყოველთაგან. გიხაროდენ დიდისა წყალობისა საუნჯეო, გიხაროდენ კაცთა მიმართ განგებისა ნებისა აღმასრულებელო, გიხაროდენ საზრდოო და სიხარულო შენდამი მოლტეულთაო, გიხაროდენ დაულევნელო პურო მშიერთაო, გიხაროდენ ღვთიმემადლებულო სიმდიდრეო გახაგთაო, გიხაროდენ დავრდომილთა მსწრაფ-აღმადგინებელო, გიხაროდენ გლახაკთა მსწრაფ-შემსმენო, გიხაროდენ გაჭირვებულთათვის კეთილად ზრუნველო, გიხაროდენ სამთა ქალწულთა უბიწოდ მაქორწინებელო, გიხაროდენ გულსმოდგინეო ცველო სიწმინდისაო, გიხაროდენ უსასოქნულთა სასოებაო, გიხაროდენ ყოვლისა სოფლისა ნეტარებაო, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმინდაო დიდო ღვთელთავრო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. ჭირთა შინამხსნელად გიცნობ შენ ყოველი სოფელი, ყოვლად ნეტარო ნიკოლოზ, რამეთუ ქვეყანასა ზედა და ზღვათა შინა მოგზაურთა წინა უძღვი და შეეწევი, მრავალგზის ბოროტთაგან მყის განარიდებ და იხსნი ყოველთა მხმობელთა ღმრთისა მიმართ. ალილუია. უსამართლოისა სიკვდილისათვის გამზადებულთა შენდა მიმართ ვედრებელთა მხედართმთავართა აღმოუბრწყინდი, ვითარცა ნათელი ცხოვრებისა კეთილ მწყებსო ნიკოლოზ. ოდეს ეჩვენე ძილი შორისა მეფესა დაეცმა შიში და უბრძანე მსწრაფ განტევებაი ამათი. ამისთვის ჩვენც ამათ თანა მადლობით გიღაღადებთ. გიხაროდენ გულმოდგინედ მომწოდებელთა შენთა შემწეო, გიხაროდენ უსამართლოისა სიკვდილისაგან დამცველო, გიხაროდენ ცილის წამებათაგან დამფარველო, გიხაროდენ უსამართლო ფჭობათა დამარღვეველო, გიხაროდენ სიცრუისა ვითარსა დედა ზარდლისა ქსელისა დამადნობელო, გიხაროდენ ჭეშმარიტებისა ამამაღლებელო, გიხაროდენ უბრალოთა საკვირველთაგან გამანთავისუფლებელო, გიხაროდენ მკვდართაცა აღმადგინებელო, გიხაროდენ გამომაჩნებელო სიმართლისაო, გიხაროდენ შემარცხვენელო სიცრუისაო, გიხაროდენ რამ თუ შენ მიერ უბრალონი მახვილისაგან იხსნებიან, გიხაროდენ რამ თუ შენ მიერ ნათელი შეიტკბობის, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმინდაო დიდო ღვთელთავრო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. მწვალებელთა ღვთისგმობელი სიცრუისა მამხილებელო, სიბნელისა გამდევნელი ჭეშმარიტებისა ქადაგად გამოშდი ნეტარო ნიკოლოზ. ასწავებდი რაიმ მკვიდრთა შენისა ქალაქისათა, ყოველი სოფელი აღავსე მადლითა სარწმუნოებისაითა, აც უკვე ჩვენგანცა წმინდაო წარაქცია წვდიადი ცოდვისაი, მწვალებლობისაი, რაითა უგალობდეთ ღმერთსა. ალილუია. ახალ ნოედ საცხოვრებელისა კიდობნისა წინამძღვრად გულისხმა გყოფთ, მძაფრთა ღელვათა დამაცხრობელად და საღმრთო ისე სიმშვიდისა მომნიჭებლად გცნობთ შენ, წმინდაო მამაო ნიკოლოზ ვღაღადებელნი. გიხაროდენ ღელვაგვემულთა მშვიდო ნავსაყუდელო, გიხაროდენ დანთქმულთა განთქმულო მფარველო, გიხაროდენ განსაცდელსა შინა მყოფთა მენავეთა კეთილმესაჭეო, გიხაროდენ ზღვის ღელვათა დამაყუდებელო, გიხაროდენ ქართაგან ვნებულთა შემწეო, გიხაროდენ გაყინულთა განმატფობელო, გიხაროდენ ნათელო ურვისა სიბნელისა გამფანტველო, გიხაროდენ მნათობო ქვეყანისა ყოველთა კიდეთა გამანათლებელო, გიხაროდენ ცოდვათა ჯორღმულისაგან კაცთა დამხსნელო, გიხაროდენ ჯოჯოხეთისა ცეცხლსა შინა ეშმაკისა შთამხდელო, გიხაროდენ რამ თუ შენ მიერ კადნიერად მოვიღებთ უფსკულსა ღვთისა წყალობისასა, გიხაროდენ რამ თუ შენითა მეუხებითა წარღვნის რისხვასა განშორებულნი ღმრთისა თანა მშვიდობისა ზიარ ვიქმნებით, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმინდაო დიდო ღვთელთავრო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. საკურველად სასწაულად გვეჩ შენ და მოლტეულთა ნეტარო ნიკოლოზ წმინდა ეკლესიაი შენი, რამე თუ მუნ მცირისა ლოცვითა შეწირვითა დიდთა სნეულებათა კურნებასა მოვიღებთ, უკვე თუ სასოებასა საღმრთოსა შენ და ხოლო მივაპყრობთ ღაღადყოფელნი. ალილუია. ჭეშმარიტად ყოველთა შემწედ გცნობ შენ ღმერთში მოსილო ნიკოლოზ, რომელიც შემოჰკრებ შენდა მიმოლტეულთა, ვითარცა გამანთავისუფლებელი საზრდოისა მიმცემი და მსწრაფ-მკურნალი მათი და ქებად და გალობად აღმძვრელი ყოველთა. გიხაროდენ ყოველ სახეთა კურნებათა წყაროო, გიხაროდენ სნეულთა შეწევნაო, გიხაროდენ ცისკარო უსჯულოების ყდიათსა გზაშეცდომილთათვის ელვარეო, გიხაროდენ სიცხესა შრომით დამაშვალთათვის სცვარო ზეციურო, გიხაროდენ ვედრებელთა კეთილწარმართველო, გიხაროდენ მთხოველთათვის სიუხვისა. გამანიჭებელო, გიხაროდენ რომელი წინა უძღვი თხოვასა, გიხაროდენ მხცოვანთა ძალის განმაახლებელო, გიხაროდენ ჭეშმარიტისა გზისაგან შესცდომელთა მამხილებელო, გიხაროდენ საღვთოთა საიდუმლოთა სარწმუნო მსახურო, გიხაროდე რამ თუ შენ მიერ დავთქუნავ ჩურსა, გიხაროდე რამ თუ შენ მიერ კეთილსა ცხოვრებასა ვისწავებთ, გიხაროდენ ბძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავრო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. ყოველნი სალმობანი ჩვენი დააცხრენ მეოხო ჩვენო ნიკოლოზ, მადლიანი წამლობანი განაზავენ დამატკობელად სულთა და მხიარულ ყოფად გულთა მათთა, რომელნი შეწენისათვის გიხმობენ და ღმერთსა უგალობენ. ალილუია. სცანთა ღვთივგამზობლო მამაო ნიკოლოზ, შენ მიერ სიცხოვლეულთა უკეთურთა ამაო სიბრძნე, ოდეს მკრეხელი არიოს განმყოფელი ღვთაებისა და საბელიოს შემრეველი წმინდისა სამებისაი დასთქუნე, ხოლო ჩვენ მართლმადიდებლობასა შინა განგვაძლიერენ, ამისთვის გიღაღადებთ. გიხაროდენ ფარო დამცველო კეთილმსახურებისაო, გიხაროდენ მახვილო გამკვეთელო ბოროტმსახურებისაო, გიხაროდენ საღვთოთა ბრძანებათა მქადაგებელო, გიხაროდენ ღვთის საძაგელთა მოძღვრებათა მომსრველო, გიხაროდენ ღვთივ დამყარებულო კიბეო, რომლისა მიერ აღვალთ ზეცად, გიხაროდენ სიტყვითა შენითა უგუნურთა გამაბრძნობელო, გიხაროდენ მცოდნეთა და უზრუნველთა კეთილზნეობით აღმძვრელო, გიხაროდენ ღვთივ გარდამოტოვებულო საფარველო მრავალთა დამფარველო, გიხაროდენ ღმრთის მცნებათა დაურშეტელო ნათელო, გიხაროდენ სხივო უფლის მიერი სამართლისაო, გიხაროდე რამ თუ სწავლითა შენითა შეიმუსრიან თავნი მწვალებელთანი, გიხაროდე რამ თუ მორწმუნენი შენ მიერ ღირსი იქმნებიან დიდებისა, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავრო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. მნევებელმან სულის თხოვნებისამან წმინდაო მღვდელმთავრო ნიკოლოზ, ჭეშმარიტად ხორცი შენი სულსა დაუმორჩილე, უწინარეს ყოვლისა მდუმერებითა და გულის თქუმათა თანაბრძოლითა საქმესა შენსა განზრახვაი და საღვთოი ხედვაი შესძინე და სრულად გულისხმის ყოფილი კადნიერად ზრახევდი ღმრთისა და ანგელოზთა მისთა თანამგალობელი. ალელუია. საკვირველთმოქმედებათა შენთა მაქებელთათვის და შენგან შეწენის ვედრებელთათვის მტკიცე ზღუდე ხარ ყოვლად ნეტარო. ამისთვის შეგთხოვ ცოდვილნი სასოებით ყოველთა ზედა დასხმათაგან მტერთასა, სალმობათა და ჭირთაგან განგვანთავისუფლენ სიყვარულით ხმობელნი. გიხაროდენ სულიერთა სიგვეხაკეთაგან მხსნელო, გიხაროდენ უხსნელისა სიმდიდრისა მბოძებელო, გიხაროდენ სიმართლისათვის მშიერთა მოუკლებელო საზრდელო, გიხაროდენ ცხოვნების მწყურვალთათვის დაულევნელო სასმელო, გიხაროდენ ამბოხისა და ბრძოლისაგან დამცველო, გიხაროდენ კრულებათა და ტყვეობათაგან გამანთავისუფლებელო, გიხაროდენ შეურვებულთა ყოვლად საქებელო შემწეო, გიხაროდენ მტერთა დასხმისაგან უძლეველო დამფარველო, გიხაროდენ მრავალთა წარწყმიდისაგან მხსნელო, გიხაროდენ ბევრეულთა უვნებლად დამცველო, გიხაროდენ რამ თუ ცოდვილნი უწყალოსა სიკვდილსა განეკრძალებიან შენ მიერ, გიხაროდენ რამ თუ შენით მონანულნი სამარადისოსო ცხოვრებასა დაიმკვიდრებენ, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავრო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. ყოვლა წმიდისა სამებისა საგალობელი სხვათა უმეტეს აღავლინე გონებით სიტყვით და საქმით ყოვლად ნეტარო ნიკოლოზ, ყოველთათვის სასნაურ ყველ წესნი და კანონი მართლმადიდებლობისანი და სარწმუნოებით სასოებით და სიყვარულით გვასწავე მხოლო ისა ღმრთისა გალობაი. ალილუია. ცხოვრებისა ბნელსა შინა მსხდომთათვის და უშეტელსა ნათელ ცისკროვანად სხივად გხედავ შენ, ღვთივგამორჩეულო მამაო ნიკოლოზ, რომ თუ უნივთოთა ანგელოზთა თანა ნათლითა ზიარებულო, წმიდისა სამებისა შეუქმნელსა ნათელსა ზედა მზრახველი განანათლებ მორწმუნეთა სულსა შენდამი მიმართ მგალობელთა. გიხაროდენ სამზის ნათლისა გამობწყინვებაო, გიხაროდენ დაუვალისა მზისა ცისკარო, გიხაროდენ საღვთოითა ცეცხლითა აღნთებულო სანთელო, გიხაროდენ რამ თუ დაშრიტე უღვთოებისა ცეცხლი ეშმაკეული, გიხაროდენ მართსარწმუნოების წყინვალე ქადაგებაო, გიხაროდენ სახარებისა ნათლისა კეთილსახილველო ელვარებაო, გიხაროდენ მწვალებობათა შემწველო ელვაო, გიხაროდენ მაცდუნებელთა ზარის დამცემო ქუხილო, გიხაროდენ ჭეშმარიტისა სიბრძნისა მასწავლებელო, გიხაროდენ საიდუმლოისა გონებისა გამცხადებელო, გიხაროდენ რამ თუ შენ მიერ დაითქუნმის თაყვანისცემა ქმნულისაი, გიხაროდენ რამ თუ შენ მიერ სამებისაი ვითარცა შემოქმედისა თაყვანისცემაი განემტკიცების, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავრო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. შენ და ღვთივბოძებულისა მადლისა მცნობელნი, შეწენასა შენსა ვითხოვთ ყოვლადდიდებულო მამაო ნიკოლოზ, თანამდებობისაირ სიხარულითა ვდღესა სწავლობ და აღვასრულებთ ხსენებასა შენსა. აღურაცხელ არიან საკურელებანი შენი, ვითარცა ვარსკვლავნი ცისანი და ზღვისა ქვიშანი, ესე ვითარითა განკურვებულნი ვგალობთ ღმრთისა მიმართ. ალილუია. მგალობელნი ნიშთა და სასწაულთა შენთანი სიყვარულით გაქებთ ყველად ნეტარო, რამეთო შენ შორის სამები დიდებული ღმერთი საკურველად გამოჩნდების რაღაცა თუ ფსალმუნთა და შესხმათა შევწირათ, მრავალსა ვერ შემძნებელნი გამოთქმათ საკურველად საკურელებათა შენთა გიღაღადებთ. გიხაროდე მეუფისა მეუფება თაისა და უფლისა უფლება თაისა მსახურო. გიხაროდენ ზეციურთა ძალთა თანა დამკვიდრებულო. გიხაროდენ ღვთი და ცულისა ერისა ჩვენისა შეწევნაო. გიხაროდენ ნათესავისა ქრისტიანთასა ამაღლებაო. გიხაროდენ ძლევისა მოსახელეო. გიხაროდენ განგებით გამორჩეულო გვირგვინოსანო. გიხაროდენ ყოველთა სათნოებათა სარკეო. გიხაროდენ შენ და მოლტევლთა მუზარადო. გიხაროდენ ღმრთისა და ღმრთისმშობლის შემდგომ ყოველთა სასოებაო. გიხაროდენ ხორცთა ჩვენთა სიმართლეო და სულთა ცხოვნებაო. გიხაროდე რამ თუ შენ მიერ საუკუნოისა წარწმენდისაგან ვიხსნებით. გიხაროდე რამ თუ შენ მიერ დაუსრულებელსა ცხოვრებასა ვეზიარებით. გიხაროდე ბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო. გიხაროდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავრო ნიკოლოზ საკურველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. ჰოი ყოვლად წმინდაო და ყოვლად საკვირველო მამაო ნიკოლოზ, ყოველთა მწუხარეთა ნუგეშინის მცემელო, მიითვალე შესაწირავი ესე ჩვენი და ვითარცა უფლისა წინაშე კადნიერად მდგომარემან, ითხოვე განრიდებაი ჩვენი ცეცხლთაგან ჯოჯოხეთისათა, რაითა ჩვენ ცოდვენინცა შენთანა უგალობდეთ ღმერთსა. ალილუია, ალილუია, ალილუია. ჰოი, ყოვლად წმინდაო და ყოვლად საკვირველო მამაო ნიკოლოზ, ყოველთა მწუხარეთა ნუგეშინის მცემელო, მიითვალე შესაწირავი ესე ჩვენი და ვითარცა უფლისა წინაშე კადნიერად მდგომარემან, ითხოვე განრიდებაი ჩვენი ცეცხლთაგან ჯოჯოხეთისათა, რაითა ჩვენ ცოდვილნიცა შენთანა უგალობდეთ ღმერთსა. ალილუია, ალილუია, ალილუია. ჰოი, ყოვლად წმინდაო და ყოვლად საკვირველო მამაო ნიკოლოზ, ყოველთა მწუხარეთა ნუგეშინის მცემელო, მიითვალე შესაწირავი ესე ჩვენი და ვითარცა უფლისა წინაშე, კადნიერად მდგომარემან ითხოვე განრიდებაი ჩვენი ცეცხლთაგან ჯოჯოხეთისათა, რაითა ჩვენ ცოდვილნიცა შენთანა უგალობდეთ ღმერთსა. ალილუია, ალილუია, ალილუია. წინაისწარ სნა რაი კეთილქნულებაი სულისა შენისაი ნეტარო ნიკოლოზ, ქონებელი ეგე ქვეყნიურისა ბუნებისაი, ანგელოზებრივითა სახითა გამოგაჩინა შენ ყოვლისა დაბადებულისა შემოქმედმან, ხოლო ჩვენ გვასწავლა შენდა მიმართ ესე გალობა. გიხაროდენ დედის მუცლითვე განწმენდილო, გიხაროდენ სრულო სიკეთეო, გიხაროდენ შობითა შენითა მშობელთა გამაკვირვებელო, გიხაროდენ სულიერისა ძალისა შობითვე გამომაჩნებელო, გიხაროდენ მტილო აღთქმულისა ქვეყანისაო, გიხაროდენ ყვავილო ღვთაებრივისა ნერგისაო, გიხაროდენ სათნოო ვაზო ქრისტეს ვენახისაო, გიხაროდენ საკურელებად მდინარეო ხეო იესოის სამოთხისაო, გიხაროდენ ყვავილო ედემშინა აღმომორჩებულო, გიხაროდენ მირონო ქრისტეს კეთილსურნელებისაო, გიხაროდენ ყოველთა სამობათა გამაქარვებელო, გიხაროდენ სიხარულისა მომნიჭებელო, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავრო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. გაქებთ ჩვენ საყვარელო წმინდაო მღვდელმთავრო ნიკოლოზ, ზესთამძღოლო საკვირველთმოქმედო და უსათნოესო ქრისტესო, მრავალსაწყილისა წყალობის მირონსა და საკურელებათა ზღვისათა სოფლისათვის მიმადლებელო, ხოლო შენ ვითარცა გაქოს კადნიერება წინაშე ღმრთისა, ყოველთა ჭირთაგან განგვანთავისუფლენ ჩვენ, რაითა დაუცხრომელად გადიდებდეთ, გიხაროდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავრო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. ჰოი, ყოვლად სანატრელო წმინდაო მღვდელმთავრო ნიკოლოზ, ბრძენო მესაჭეო საქართველოს წმინდისა ეკლესიისა და მფარველო ერისა ჩვენისაო, მამისა სათნოო, ძისა მიერ განათლებულო, სულითა წმინდითა გამწნობილო, ანგელოზთათა შეერთებულო, მოციქულთა მოსაყდრეო, მოწამეთა თანა მოღვაწეო, მღვდელმთავართა შვენიერებაო, სარწმუნოებისა წინამძღვარო, მართლმორწმუნეთა შემწეო და შესავედრებელო. ჰოი, ყოვლად დიდებულო წმინდაო მღვდელმთავრო ნიკოლოზ, სიწმინდითა შენითა მრავალთა სასწაულთა მოქმედო, დამკვიდრებულითა შენთანა საღმრთოითა მადლითა განანათლე და დაიფარე ღვთივ და ცული ერი ჩვენი, მთავრობა და მხედრობა მისი, უწმიდესი და უნეტარესი, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტი, მამაი ჩვენი ილია. ყოვლად სამღვდელონი მიტროპოლიტი, მთავარეპისკოპოსნი ეპისკოპოსნი და ყოველნი სამღვდელონი, სამონაზვნო დასნი და ყოველნი მართვადიდებელნი ქრისტიანენი. ევედრე, წმინდაო ნიკოლოზ, შენ მიერ ქადგებულსა ღმერთსა, რათა მოგმადლოს სულთა და ხორცთა მშვიდობა და სიმართლე და ვადებდეთ სახიერებასა მისსა. ჰოი ყოვლად ნეტარო დიდო ღმრთელმთავარო ნიკოლოზ, ყოვლადწმინისა სამებისა მიერ ღვთივშვენიერად განათლებულო და მრავალთა სათნოებათა შენთათვის ყოვლად ბრწყინვალითა გვირგვინითა პატივცემულო. მე გვეყამ წინაშე მისსა, რათა მოგვანიჭოს მართვადიდებლობით განათლება, კეთილთა საქმეთა მიერ გამწყინვება და სასუფეველისა ცათასა დამკვიდრება, ანგელოზთა თანა გალობა, წმინდათა თანა სუფევა, ღირსთა თანა გვირგვინოსნება. რათა მარადის ვუგალობდეთ შენსა გამადიდებელსა მამასა, შენსა მაკურთხეველსა ძესა და შენსა გამაგრძნობელსა სულსა წმინდასა, რომელსა ჩვენის ყოველი დიდება, პატივი და თაყვანისცემა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ღირს არს ჭეშმარიტად, რაითა გადიდებდეთ შენ, ღვთისმშობელო, რომელი მარადის სანატრელ იქმნენ, ყოვლად უბიწოთ და დედად ღვთისა ჩვენისა, უპატიოსნესსა ქერუბიმთასა და აღმატევით უზესთაესსა სერაფიმთასა, განუხრწნელად მშობელსა სიტყვისა ღვთისასა, მხოლოსა ღვთისმშობელსა გალობით გადიდებდეთ. დიდებაი მამასა და ძესა და წმიდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო იესო ქრისტე, ძეო ღმრთისაო, ლოცვითა ყოვლადწმინდისა დედისა შენი საითა, ღირსთა და ღმერთშემოსილთა მამათა ჩვენთაითა და ყოველთა წმინდათაითა, შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ..